ა, დავიწყეთ? და ზვიად ბლიაძე, ჩვენი ზვიო. თქვენთვის კარგად ცნობილი ზურაბ გაჩეჩილაძე, შონზო. გეტყვით რა კავშირი აქვს ჩვენ ზურას ორთაბრძოლებთან? ეგ არის, ეგ დავადე, კაროჩე. ძვირფასო მაყურებლებო, დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის ორთაბრძოლები ქართულ ტელესივრცეში, ქართულ კინოსივრცეში, ქართულ მედიაში. კარგი. ანუ დავიწყე, ხო? დანარჩენი საუბარი ჩვეულებრივად ისაუბრეთ. ნუ და დანარჩენს ვიზავთ რა. დიდი მადლობა ზურა. აი მონტაჟის დროს მე. всё, დავიწყე? კი. ნაღდად? ის მოვიდეს, რა ქვია.